Ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობაში ბრალდებული ჩოგბურთელი ნიკოლოზ ბასილაშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს პირველად სასამართლოს ხდომას ესწრება. ოჯახურ ძალადობაში ბრალდებული სპორტსმენი სასამართლოში დედასთან ერთად მევიდა. დღეს არის პირველი პროცესი, რომელსაც ხდომათა დარბაში როგორც ბრალდებული, ასევე დაზარალებული დოროყაშვილი ესწრებიან. დღეს ბასილაშვილის საქმის განხილვა დაცვის მხარის მოწმეების გამოკითხვით განახლდა. მოსამართლის შეკითხვებს ბრალდებულის დედა ნატო ნაჭყები და ძმა თენგიზ ბასილაშვილი პასუხობენ. როგორ სავიდანვე აღნიშნე, სანამ პროცესები არ დამთავრდება, მანამდე განცხადებას შეჯერობით არ გავაკეთებ. თქვენ ხალხურ სადემოთ ონლაინ რეჟიმში ერთხელოდეთ? კი, რა თქმა უნდა. შეგიძლიათ წინასწარ. მოლოდინი რომ გითხრათ, ბატონო ნიკოლოზ დაახლოებით ერთვეში ეს. როგორც გითხარით, როგორც კი დამთავრდება ყველა პროცესები, აუცილებლად გავაკეთებ კომენტარს. ელი მომართავს ესე რომ ვთქვა თხოვნით, რომ მას ქორწინების წინა პერიოდში არ მოსწონს ნიკას მეჯვარე. ეს ბიჭი იყო ნიკას ბავშვების მეგობარი, ნელის მასთან არანაირი წინაპირობა, ურთიერთობის არ ქონია ისეთი, რომ რაიმე კონფლიქტი ყოფილიყო. ჩანაწერებში ვეუბნები კიდევაც, რომ ნიკას მეგობრებიდან ყველაზე მეტად წესიერი, საყვარელი და ერთგული ადამიანია, მაგრამ მას აქვს ესეთი დამოკიდებულება და მწერს მოკლედ გუშინ იგივე დეპრესია დამეხო. ნარსიას რომ მიხსენებენ, ესე მემართება და რა ვქნა. ფოტოში ეგ რომ დავინახო, შეიძლება გადახვდე იქედან და თავი მოიკლა. ამ მთელი ქორწილი მოკვდე დილი. ძალიან არ მინდა ეს ჩვენი მეჯვარე იყოს. დროყაშულმა ბრძანა, რომ ვინაიდან ბავშვი დაიბადა ნაადრევად, კარკოლის სახის განვითარების კუთხით სიმაღლე წონა და ასე შემდგომ, ეს იწვევდა თქვენში დიდ გულის ტკივილს და თქვენ აუგრძალეთ ნელი დოროყაშვილს საუბარი ბავშვის წონასთან, სიმაღლესთან და სხვა ფაქტობრივ გარემოებთან დაკავშირებით. მსგავსთ იმაზე თუ ქონია საუბარი? ნუ ეს არის, აი მართლა ძალიან დიდი შეურაცხყოფა ჩემს მიმართ. როგორ უნდა დაასახასიათო ადამიანი იმაზე დაბალ კატეგორიად, რომ ესეთი რაიმე ადამიანზე თქვა? რა თქმა უნდა, არა. სასამართლო განცხადებაც კი გააკეთა მაშინ, როცა დაზარალებული პირველად ევროპაში პროცესზე დაზარალებული სტატუსის ვატარებელი ფიქალდნენ. ხომარ ჯობდა, რომ პროცესი დაბოხურა, ეს იყო უშუალოდ სასამართლო შეთავაზება, მაგრამ ქალბატონებმა არის სურვა პროცესის დაბოხურვა და მან ბრძანა, რომ მას სურდა, რომ ეს პროცესი ყოფილიყო საჯარო.